ინტერაქტივს უყურებთ ტელეკომპანია ბორჯომის და ახალციხის მეცხრე არხის ეთერში გამარჯობათ პროექტს წარმოგიდგენ სამცხე-ჯავახეთის მედიაცენტრი ნედის მხარდაჭერით. სოციალურად დაუცველთა ქულები ახალი მეთოდით დაითვლება. საყოფაცხოვრებო ტექნიკა ქულებზე გავლენას აღარ მოახდენს. ეს არის მთავარი სიახლე, რომელიც სოციალური დახმარების სააგენტოში უახლოეს მომავალში ამოქმედდება. კიდევ რა სიახლეები იგეგმება ამ მიმართულებით მომდევნო 40 წუთის განმავლობაში ბორჯომის, თბილისის და ახალციხის სტუდიებში მოწვეულ სტუმრებთან ერთად გავარკვევთ. დღეს ბორჯომის სტუდიის სტუმარი სოციალური დახმარების სააგენტოს ბორჯომის განყოფილების უფროსი მანანა ჩხეიძეა, თბილისის სტუდიიდან ამავე სააგენტოს ხელმძღვანელი გაიოს თალაკვაძე უპასუხებს ჩვენ შეკითხვებს. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და ახალციხის სტუდიიდან თაკო ფეიქრიშვილი შემოგვიერთდება სტუმართან ერთად. თაკო, მოგესალმები. მოგესალმები ეკა, მივესალმები შენ სტუდიის სტუმარს და თბილისის სტუდიის სტუმარს. დღეს ახალციხის სტუდიაში საკუთარი პრობლემაზე სასაუბროდ მომწადა ქალბატონი რიფსიმე ბარქარიანი. მოგესალმებით ქალბატონი რიფსიმე, დიდი მადლობა სტუდიაში მოგწარებისთვის. მოდი დავიწყოთ თქვენი პრობლემით ქალბატონი რიფსიმე. 2006-დან 2010 წლამდე იღებთ თქვენ სოციალურ დახმარებას 50 ლარი. შემდეგ რატო მოგეხსენებთ? მე არ ვიცი, მე სხვა ბინაში გადავედი, აკა სხვა სტუდია. ბინა შეიცვალეთ? შეიცვალა და მე ესა ერთი თვე არ გავიდა იმის მერე. აპრილში მივედი თვეებში 10 წლის აპრილში იმის მერე არ მოგცენ. მე წავედი უთხარი, რატომ არ არის ჩემი ისა და ხო, იმიტომ რომ ეს ქულები დიდი გაქვსო პირველად. Unda kide nakhod kide movidi 1000 jer movidnen ra vitsi randomi jer bel jer khomunda dazerun atauri khalkhi rogora var ra aris ra aris ulam meret bilishi pasukhi mogtses magram ne rom migdivan amboben chven araperi ar vitsi ratseras tbilishidan modis is khulebio is rom modis vinch modian shemo motsmeben ხომი შემინახავენ ჩემი დგომარება, ავანტყოფი ვარ, მარტო ხელახალი ვარ, პენსიონერი ვარ, აღარ არსად არ მუშავს არაფერი და ხო, მერე მე სად არ წახვედი? სოციალ დახმარების თავარითან წავედი, სურველგან წავედი, უარი, ვექნემ პასუხი მოვაო. პასუხი მივა უარი, პასუხი მივა უარი, რამდენი აქვს ისეთი პასუხები? კარგი, სტუმრებს რომ გამომატოთ ქალბატონი რიფსიმე, 12 წელსში, 2010 წელსში რომ მოგეხსნა დახმარება, 2 წლის შემდეგ ისევ აღიდგათ, ხო? შემდეგ არა, მერე იმის მერე ხომ 2 წელი გავიდა. ხო. მერე წავედი კიდე დაწერა, კიდე დაწერა და რაღაცა და მოიტანე ეს ჯანმრთელობის ცნობა. ხო, ჯანმრთელობის ცნობა. წავედი მოგცეს ექიმი. მე კიბო არა მაქვს, შაქარი არა მაქვს, ისეთი რამები არა მაქვს, რომ მოგდემ იმის მე რაღაცა არ წმინდა არაფერი, მაგრამ არაფერი ცნება მაღალი ცნებიანი ვარ, გულის ავატყოფი ვარ, სულდელაფერის კი ვარ. ხო, თანაც მარტო ხელა ვარ და ამბობ, ასე სულ უარი, უარი. ჯანმრთელობის ცნობა წარადგინა თქვენ ქალბატონი რიფსიმე. ქალბატონი რიფსიმე სექტემბრის თვიდან აღარ იღებს და 4 თვე ავიღე, 4 თვე იმის მერე. 2014-ში 4 თვე აიღო და მაშემდეგ ისე მერე უთხრენ რომ მოიტანე ცნობა ის 100 ფორმა მოიტანე რომ მოიტანე. ხო, ვეთქვი ექიმი არ მოგცა, მოშბიტ ის ავადყოფობა არ მქონდა რა ვიცი, სულს ტკივა და ცუდი ვარ. მე ჩემი ნახონი ექიმებს რა მივდივარ ხო. მერე ისა მიიტანე თქვენ ფორმა ასე? არა, ექიმები არ მოგცენ. ხო, ვეთქვი რომ შვილო, ესა ფორმა არ მქონდა, მაგრამ ჩემი დგომარება ქსენაც ნახეთ რამდენჯერ. იქ შეიძლება რომ ჩემ როგორც მე ადამიანი ისეთებს არ მოგწევ დახმარება. ქალბატონი რიფსიმე, აგენტი მოდიოდა თქვენთან ამოწმებდა ამას, სპეციალურად მოდიოდა? ხო, მოდიოდა. ეთქვის მოდის ესე აგენტი. უჩტი, უჩტი, უჩტი. მე დავა მოვედი არღავე და მე მოვლენ კიდევაც, კიდე დიდი ქულები. მე უთხრა შვილო, საიდან არის დიდი ქულები? რა თქმა უნდა, დედა წერას ნომინალს უნდა თბილისში ეს გააკეთებს დიდი ქულები. თუ შენ ნონები არაფერი არ მაქვს და მარტო ორი კინის ჟანგიანი კრავატი მაქვს და თქვენ ნახე სულ დაგრეული რაღაცები. კი ბატონო,
არო არის ნერვიულად ხაბდონის იმე მე მინდა თბილისის სტუმართან გადავიდე ეკა თუ იცით კონკრეტული შემამ კონკრეტული შემთხვევის შესახებ და არ ვიცი როგორ შეიძლება თქვა მოდიში ეს კიდე ბათ არ არის, ხშირად არის ასეთი შემთხვევა, ბორჯომშიც არაერთხელ გაგვიკეთებია. მე ნახავდი, მივიდიოდი, მერშიც მივიდიოდი, დამგებობასაც. ისინი თან არ არიან, მატყულებენ, ის გოგოები მატყულებნენ, არ არის აქ ისე და ისე და ხო. ჩვენ კიდევ ვილაპარაკებთ ხაბოდონებს, მე 25 თბილისის სტუმარს კითხო თქვენი პრობლემის შესახებ, რის გამო შესაძლებელია მაღალი ფულები მიიღოს ხაბოდონმა რიცხვი. ხო, შეგელო, არ მიჩნე. მოგესალმებით. გამარჯობა. ამ შემთხვევაში კლიარად ძველი მეთოდოლოგიის ავკარგიანობაზე მოგვიწევს საუბარი. ეს არის ის, რომ თავარი განსაზღვრელი ძველ მეთოდოლოგიაში იყო დამოწმება ჩვენი ბორჯომის ფილიალის ხელმძღვანელით. თავარი იყო სუბიექტური აზრი, სოციალური აგენტის სუბიექტური აზრი. დეკლარაცია როგორც ივსებოდა შიგნით აიწერებოდა ამას, რა თქმა უნდა, ქონდა მნიშვნელობა, მაგრამ გადამწყვეტი იყო მაინც სუბიექტური აზრი. სავარაუდოდ იგივე პრობლემა იქნება ქალბატონთან მიმართებაშიც, იმიტომ რომ ამ სუბიექტურ აზრს ხან როგორც უნდოდათ, როგორი დავალებაც ჰქონდათ ხოლმე, სოციალისტებს იმის მიხედვით იყენებდნენ. ახალ მეთოდოლოგიაში სუბიექტური აზრი ამოღებულია მთლიანად და სუბიექტური აზრის გარდა მთლიანად ამოღებული არის სუბიექტური ცვლადებიც კი, რომელიც პრობლემას შეიძლება ესეთი არასასურველი და არასწორი შედეგი მოიტანონ. მთლიანად გადასული არის ობიექტურ ცვლადებზე ახალი მეთოდოლოგია და მსგავსი შემთხვევები ფაქტობრივად გამორიცხული იქნება ახალი მეთოდოლოგიის სრულად ამოქმედების შემდეგ. ამ კონკრეტულ შემთხვევაში ამ ქალბატონს, ქალბატონ რიფსიმეს რა სპირდებთ, ანუ შესაძლებელია თუ არა მისი ახალი მეთოდოლოგიის ახლა გადახედვა ახალ მეთოდოლოგიამდე და შესაძლებელია, რა თქმა უნდა, უნდა კონკრეტული შემთხვევა უნდა ნახო ეხლა ზეპირად, რა თქმა უნდა, ვერ გეტყვით. კონკრეტულ შემთხვევას ვნახავ, თუ არის შესაძლებელი, რომ ძველი მეთოდოლოგიითაც მოხდეს მისთვის სოციალური დახმარების დანიშვნა და არა ძველ მეთოდოლოგიაშიც არ მოხდება არანაირი დარღვევა, მაშინ ეს ამას გავაკეთებთ კიდე 20 დავალებასაც მიიღებს შესაბამისი რაიონული დანაყოფი. ახალი მეთოდოლოგიის მიხედვით უკვე პრობლემა სავარაუდოდ აღარ იქნება. და აუცილებლად ახალ მეთოდოლოგიაზე ცოტა მოგვიანებით. ქალბატონო მანა, ვიდრე დავიწყებთ ახალი მეთოდოლოგიის განხილვას და დეტალურად გავაცნობთ მაყურებელს რა სიახლეები გეგმება ამ მიმართულებით, მოდით გითხარით იმ პრობლემებზე და ხარვეზებზე, რომელიც ქონდა მოქმედ მეთოდოლოგიას. თქვენ როგორც ამ სააგენტოს ერთ-ერთი განყოფილების ფილიალის ხელმძღვანელი, რა პრობლემებს ხედავდით და რა ხარვეზებს ამ მიმართულებით მუშაობის პროცესში? მოგესალმებით, ბატონ გაიოს გილოცავ, შობა ახალწელს, რაღაც დაისწარით, მაყურებელს ულოცავ, შობა ახალწელს. ძველი მეთოდოლოგია ყველა თანხმდება იმაზე და დიდი ხანი ამაზე მიმდინარეობს საუბარი და სააგენტომ ჯერ კიდე გასულ წელს დაიწყო მუშაობა მეთოდოლოგიის შეცვლაზე. ვეღარ პასუხობს დღევანდელ მოთხოვნებს. რომელიც წლების განმავლობაში ამოთხოვნეს. თანდათან, რა თქმა უნდა, 2005 წელს დაწერილი პროგრამა 10 წლის შემდეგ, რა თქმა უნდა, ჩამორჩა ტექნოლოგიებსაც შესაბამისად ოჯახებში გაჩნდა თუნდაც ის ხელმისაწვდომი საყოფაცხოვრებო საგნები, რომელიც თქვა 2005 წელში ფუფუნებად ითვლებოდა, დღეს არის ძალიან ხელმისაწვდომი, იცის ეს ჩვენმა მაყურებელმა, და ეს საყოფაცხოვრებო ტექნიკა, თანამედროვე საგნები, მაცივარის არეცხის მანქანა, გაზქურა და ასე შემდეგ იყო თხევად დიდაპლაზმური ტელევიზორების სული იყო თემა განყოფილებაში, რომ რა თქმა უნდა განასახდნენ და ქულათა დათვლის სისტემაზე და ბატონმა გაიოზმას ბძანა კიდევ იყო სუბიექტური აზრი სოციალური აგენტების, რომელიც ასევე შეიძლება ითქვას ლომის წილი თუ არა გარკვეულ ხას მონაწილეობდა ქულის დათვლის პროცესში. ანუ სუბიექტური აზრში რა იგულისხმებოდა? აი რა გრაფა იყო, რომ რას წერდნენ ეს აგენტები, როცა ოჯახში შედიოდნენ?
Ara, ertetii bloge, iro, subjecturi, azri, anu, agenti, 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 agnișnas, tavisi, șehedule, bismit. Anu, azi, chatul, ide, sajgiro. Anu, i kansa zgurli, iro, raga, ce am randeni, me etapi, da, agenti, romil, donis, mianic, ebda, am, esi comisii subjecturi, am, ze, arar se bobda, raime, anuni, rom, tot, agenti, i șeful, betul, șepa se baze, raime, tih, ai gemo, nebis, ara, ma, ma, tavisi, șehedule, bismit, etuit, agetebda, esertetii, da, mi arbice, randenati, iro, randenat იყო ეს დიდი გავლენის მომხდენი ამ ქულებზე, მაგრამ რა თქმა უნდა იყო სუბაგენტის ობიექტური აზრი მონაწილეობას იღებდა ამ ყველაფერი ქულის გამოთვლის სისტემაში. Და წინა პროგრამა მე ალბათ ბატონი განაცხადებს აღნიშნავს რომ იყო ორიენტირებული ხარჯებზე, ანუ ის თუ ოჯახი რა ხარჯებს გასწევდა, იგივე ელექტროენერგიას რამდენს წლის განმავლობაში რას მოიხარდა, ბუნებრივ გაზს როგორ მოიხარდა და მოიხმარდა და რა რაოდენობით ქონდა ამაზე გადასახდელი. Da, კიდევ რა გავიცადე. Აგენტის გადამოწმება თუ ხდებოდა. თქვენ ამბობთ რომ აგენტის სუბიექტურ აზრს ჰქონდა გარკვეული სერიოზული მნიშვნელობა ამ ქულების დაკისას. Აგენტის გადამოწმება ხდებოდა თუ არა სააგენტოს მხრიდან? Რამდენად ობიექტურად ხდებოდა მისი მხრიდან შეფასება ამ ოჯახის? Რა თქმა უნდა, აგენტების შეფასება. Ანუ ცოტა ისეთი ისა, რამდენად ობიექტურად ხდებოდა აგენტის მიერ შეფასება, თავისთავად ობიექტურად ვერ მოხდებოდა, იმიტომ რომ თვითონ შეფასება იყო სუბიექტური აზრი. Ასაგებია, მაგრამ სუბიექტური უნდა ყოფილიყო ის შეფასება. Ანუ ობიექტურობაში, ანუ ვერც იმას იტყო და ვერავინ რომ აგენტმა არასწორად შეაფასა თუ მიანიჭა, ვთქვა, მესამე დონე, ვერც იმას იტყო და ვერავინ რომ მეოთხე დონე რომ მიანიჭა არასწორად შეაფასა, იმიტომ რომ თვითონ შინაარსობრივად თვითონ ერქვა და დღესაც ჯერჯერობით კიდე ქვია სუბიექტური აზრი ქვია, ანუ ადამიანმა ჩათვალა რომ ეს არის ღარიბი, არ ჩათვალა რომ არის ღარიბსა და საშუალო შეძლება შორის. Ანუ რამდენი ადამიანიცაა იმდენი ის რა თქმა უნდა უღატაკესა და საშუალო დონეს მაშინ ეს არ იქნებოდა ხო სამართლიანი? Agit imediat am scos problema sa tu ahloas mamaval si mie hedeba imitom rom stau dikit midis es programat da esi ahle bitrom agat snert stau aseti o jahe bit aseti adamiane bi agat dazar altnen. Agent ebze vise obret magram sa interesuat uiton beneficiare ptan o jahshi ra probleme bi iknebda tu i koholme probleme bi o jahshi agent ebit imediat mo kondat tu koinam de informatia tkot im agat se bis damalvis pact ebi i koholme amazet hoxshi ra tlaparake am tlebis ganmavlobashi. Ეგა ყველა მოქალაქე და ყველა მაყურებელს მინდა უთხრა, ყველა ვადებული ვართ ვიყოთ კანონმორჩილები. Ვერავის ვერ გამიკითხა ვერცეთ ადამიანს, ვერცეთ ოჯახს იმათი პასუხისმგებლობებზე მე ვერ ვისაუბრებ ახლა, თუმცა ეს პროგრამა აუცილებლად ავადებულებს ორივე მხარეს, როგორც სოციალურ აგენტს, ისე ოჯახის უფლებამოსილ პირს, რომელიც ხელს აწერს ოჯახის დეკლარაციაზე და იძლევა ინტერვიუს, როცა ის აწერს ხელს, იმავდროულად ის ითავისებს და უნდა გაითავისოს მისი ვალდებულებებიც. Არ არის ეს სამხრივად მარტო აგენტის ვალდებულებები და ხშირ შემთხვევაში ოჯახებიც აგვირღვევენ ვალდებულებებს, არ მოაქვთ ინფორმაციები, რა ინფორმაციებზე საუბრობთ, ისინი მიიღებენ ლეგალურ შემოსავლსაც მისი ოჯახის წევრი გადავა საზღვარზე და სამი თვის მეტი ვადით და უკან არ დაბრუნდება, როცა მათ აქვთ ოჯახში დემოგრაფიული ცვლილება. Ანუ ამაზე არიან ისინი დღესაც ვალდებულები, რომ ინფორმაცია მოიტანონ, რასაც მეტნაკლებად ასრულებენ. ახლა ვერ ვიტყვი, რომ არავინ არასრულებს, მაგრამ მაინც ასრულებენ და აგენტოს აქვს ბერკეტი, რომ ესეც გადაამოწმოს სხვა წყაროებით. Რა თქმა უნდა, სააგენტოს მხრიდან ხდება ამ მონაცემების დამუშავება და შემდეგ განყოფილებებში მოდის სიები და შემდეგ ხდება ამ ოჯახებში თავიდან ქულათა გამოთვლა. Სხვა პრობლემები, თვითონ აგენტის მუშაობა, სამუშაო არის ძალიან რთული, დამთანხმდება ბატონი გაიოზი, მათ აქვს საველე პირობები.
და კიდე სხვა წრეწული პრობლემები, რაც დაკავშირებული ადამიანთან ურთიერთობებთან ზოგადად. ეხლა ვერ ვიტყვი, რომ რაღაცა ამ მხრივ არის კატასტროფული მდგომარეობა, არა. იმდენი წელია უკვე ეს პროგრამა არის. მე მგონი მოქალაქეებმა უფრო ბევრი იციან ამ პროგრამის შესახებ და იმდენჯერ აქვთ დეკლარაცია შევსებული და იმდენჯერ ამათ ნაყოფი სოციალური აგენტი, რომ ანუ ეს რაღაცა ურთიერთობების დონეზე ეს პრობლემები მოგვარებული არის. მაგრამ ეხლა რომ ქალბატონის მათ ისაუბრა, მუდმივად არის ეს თემა, რანახა ჩემო ჯახში რომ დამიწერ ამხელა ქულა და კიდე ერთხელ მინდა უთხრა მაყურებელს, რომ არა ბატონებო და ქალბატონებო, აგენტები არ გითვლიან თქვენს არეიტინგო ქულას, ამას აკეთებს პროგრამა, ამ წუთში აკეთებს ძველი პროგრამა და უახლოეს მე პერიოდში გააკეთეს პროგრამა, რომელიც იქნება სულაც იქნება ამოღებული, როგორც ბატონმა გაეზმა ბძანა აგენტის შეფასება და ამ მხრივ ეს ბრალდებულებები მოეხსნება მოკლედ სოციალურ აგენტებს და ზოგადად განყოფილებას, თქვათ, რომ რაღაცნაირად არ მონაწილეობთ ამ ქულის დათვლის პროცედურებში და იმედია და ახლა ანუ ახლა ჯერ ამის სათქმელი ის არ არის, მაგრამ ანუ ეს ახალი პროგრამა შემდეგ შემოიყვანს ახალ ოჯახებს და იქნება მეტი დახმარების მიმღები ოჯახებს, მაგათაც ჩემ რაიონზე მინდა ვისაუბრო. ბატონო აიოს, ქალბატონ ლიფსი მე სახლში აქვს ორი რკინის საწოლი, აქვს ერთი დივანი და შეშის ღუმელი და ტელევიზორი. თუ მოქმედებს ეს ტექნიკა, ვთქვათ, ახალი სისტემით ქულების გადაანტარიშებაზე. ქალბატონ ლიფსი მე ამბობს, რომ მის მდგომარეობაზე იმოქმედა ფორმა ასის არ წარდგენს. ხო, აღარანაირი საფრთხე ცხოვრობა ტექნიკას არ ედიგო კულის დათვლაში მონაწილეობას არ იღებს. ფორმა ასს რაც შეეხება, ფორმა ასი ეს წარდგენა თუ არის სიცოცხლისთვის ასი დაავადება, ანუ მუდმივი მკურნალობა თუ ჭირდება მედიკამენტოზური, ამ შემთხვევაში ქულა რაც ამის გარეშე შეიძლება მიენიჭოს ოჯახს, ეს ქულა ხვევით დაბლა იწევს. ანუ ფორმა ასის წარდგენა ქალბატონის შემთხვევაშიც ქულას ხვევით დაწევდა, მაგრამ სავარაუდოდ რასაც ბრძანებს იქიდან გამომდინარე, სავარაუდოდ ეს მაინც სოციაგენტის სუბიექტური შეფასების გამო არის მაღალი ქულა. კი ბატონო, ახლა როგორ შეფასდება ქალბატონ ლიფსი მე ეს ფიქრები შეფასდება ახალი სისტემით? სოციალური აგენტის სუბიექტური შეფასების გარეშე იქნება შეფასდება მისი შემოსავალი, შეფასდება თუ რაიმე ქონება გააჩნია, ქონება რომელიც არის ესე ვეცახით პოტენციურად შემოსავლის მომტანი, ანუ უძრავი ქონება, ავტოსატრანსპორტო საშუალება და ესეთ რაღაცები. კი ბატონო, თქვენ შემოსავალი ქალბატონო ლიფსი მე რა არის, რომ ვუთხრათ? არაფერი, ჩემი გოგო, მარტო პენსიონერი ვარ, მარტო სტოპისად ვარ, არ ვიყებ, არცა საიდან ერთი მონეტი არავინად არ დახმარება, არცა არავინად არ მოყვი, მარტო სტოპისად ვარ, ესე წამლები, სულველაფერი. შუქი რაღაც მარტო წამლებს არ ყოფნის. რას შეცვლის ახალი სისტემა იმ ადამიანებისთვის, რომლებიც დღემდე უშედეგოდ ელოდებიან სოციალური დახმარების დანიშნას? ახალი სისტემის მიხედვით შეფასება მოხდება ახალი კრიტერიუმების მიხედვით და ესე პირდაპირ ძნელი საქმეა, რა შეცვლის იმათვის, ვინც დღეს ვერ იღებს სოციალურ დახმარებას, მაგრამ ეს არის მუდმივი პროცესი არის ძველი სისტემის მიხედვითაც. მუდმივად ხდება ბაზაში ოჯახების ჩამატება და იქიდან ოჯახების ამოკლება. ძალიან ჩვეულებრივი პროცესია. ახალი სისტემის მიხედვით უბრალოდ შემიძლია ვთქვა, რომ გაცილებით ობიექტური იქნება, ანუ აღარანაირი სხვა ცვლადი, სხვა კრიტერიუმი აღარ მიიღებს მონაწილეობას ქულის დათვლაში გარდა იმ კრიტერიუმებისა, რომლებიც იქნება ობიექტურად შეფასებული და თვითონ ოჯახიც ვერ იტყვის, რომ ეს ქონება ან ეს კრიტერიუმი, ეს ინფორმაცია, რომელიც მის შესახებ არის ახალ ფორმულაში შეტანილი, არის არასწორი, იმიტომ რომ ყველა ფერზე თვითონვე მოაწერს ხელს. იქიდან გამომდინარე უმეტ ბევრი ადამიანი, ვინც ტყუილა არის, ესე ვთქვათ, დაჩაგრული და არ არის დღეს ბაზაში, მოხვდება და ბევრი ადამიანი, საკმაო რაოდენობა იქნება ისეთი ადამიანები, რომლებიც არასამართლიანად არიან დღევანდელ ბაზაში, ისინი ამოვარდებიან ბაზიდან. ზემოთ ვიწრდა სოციალური დაუცველების რამდე პროცენტი ზრდა იქნება ეს? დაახლოებით წინასწარი შეფასებით დაახლოებით 40-50 ათასი ადამიანით გაიზრდება ჩვენი ბაზა ახალი მეთოდოლოგიის დანერგვის შემდეგ. თქვენ ამბობთ, რომ საყოფაცხოვრებო ტექნიკა არ მოახდენს ქულებზე გავლენას. ეს კითხვარიდან არის საერთოდ ამოღებული და აღარ იქნება საერთოდ ის კითხვა, რა ტექნიკა აქვს ოჯახში ამა თუ იმ ადამიანს? ქულაზე მიმული სარეიტინგო
დეკლარაციიდან საყოფაცხოვრებო ტექნიკა არის ამოღებული. Тогда შესაძლებელია სხვადასხვა მიზნებისთვის, მაგალითად სტატისტიკური ინფორმაციის მოგროვებისთვის, ჩვენმა აგენტებმა სხვა კითხვარი გამოიყენონ, მაგალითად იცით წელს საფულში გადასასვლელები ვართ მთლიანად ციფრულ მაუწყებლობაზე, თქვენ მოგიხსენებათ მშვენივრად, აქედან გამომდინარე დადგა მთავრობაში ესეთ საკითხი, რომ მიგვეწოდებინა ინფორმაცია სოციალურად დაუცველებს, თუ ვის აქვს ტელევიზორი ან სატელიტური ანტენა ან მსგავსი რაღაცა. ამიტომაც მაგალითად ეს კითხვა თუ დაიწყება მხოლოდ იმიტომ, რომ ციფრულ მაუწყებლობაზე გადასვლასთან დაკავშირებით სოციალურად დაუცველებს დაეხმარა. სხვა კითხვები, ანუ შეიძლება იყოს ორი კითხვარი, რომელსაც ერთ კითხვარს დიდი ასოებით ეწერება, რომ ეს არის არაიდიგო გულის კითხვარი და მეორე კითხვარი იქნება უბრალოდ სტატისტიკური ინფორმაციის მოსაგროვებელი, რომელიც შეიძლება დაჭირდეს ნებისმიერ სახელმწიფო თუ არასახელმწიფო ორგანოს. დიახ, მოხდება სოციალურად დაუცველების დიფერენცირება. აი ეს რას ნიშნავს და რა იგულისხმება ამ რეალურად სამართლიანობიდან გამომდინარე ეკონომიკური თეორიიდან, ნებისმიერი თეორიიდან და ნებისმიერი პოზიციიდან გამომდინარე, რაც უფრო მეტად უჭირს ადამიანს, მით უფრო მეტი დახმარება ჭირდება მას. რო ავიღოთ 50 უბრალოდ დღევანდელი მდგომარეობაც, რო ავიღოთ, ვამბობთ, რომ ქულები არის სარეიტინგო, ანუ ვიღაცას უფრო დაბალი ქულა აქვს, თქვა 10000, ვიღაცას უფრო მაღალი 30000. ეს ნიშნავს იმას, რომ ვისაც უფრო დაბალი ქულა აქვს, იმისი მოთხოვნილებები, იმისი გაჭირვება, ესე ვთქვათ, უფრო მეტია, ვიდრე ვისაც 30000 ქულა აქვს. მაგრამ დღეს ყველას ეცნობა ერთნაირად. რა თქმა უნდა, იდეალური იქნებოდა, რომ თვითონ ქულაზე იყოს, პირდაპირ ქულაზე იყოს მიბმული დახმარება, ანუ 10000 ქულიანი რომ იღებს თანხას, იმაზე ცოტა მეტი მიიღოს 11000-ანმა და ესე შემდეგ, მაგრამ ეს ადმინისტრირების კუთხით არის ძალიან რთული, შეუძლებელი პირდაპირ ვთქვათ. ამიტომაც მეორე ვარიანტი არის, მეორე ვარიანტი არის, რომ რაც უფრო მეტი კატეგორია იქნება, მით უფრო სამართლიანი იქნება თვითონ ფორმულა და გასაცემლების გაცემის წესიც. ამიტომ პირველ ეტაპზე შემოვიღეთ ხუთი კატეგორია, რისი შესაძლებლობაც ადმინისტრირების კუთხით გვაქვს, შესაძლოა მომდევნო წლებში ეს კატეგორიები კიდევ უფრო დაიყოს. შემოდის პირველი ყველაზე გაჭირვებული კატეგორია 30000-ამდე ფულა, ვისაც ექნება. შემდეგი არის 30-დან 57000-ამდე, შემდეგი უკვე ახალი კატეგორიები შემოგვაქვს, რომლებიც დღეის მდგომარეობით არ იღებდნენ არანაირ სოციალურ დახმარებას. ეს არის 57-დან 60000-ამდე და 60000-დან 65000-ამდე სარეიტინგო ქულა, ვისაც ექნება, ისინიც მიიღებენ დახმარებას. გარდა ამ დიფერენცირებისა, თანხები თუ აცნობილი ამ კატეგორიების მიხედვით? მაგიც ცნობილი, ყველაზე გაჭირვებული მიიღებს თითოეულ წევრზე და არა პირველ წევრზე და შემდეგ უფრო ნაკლებს. თითოეულ წევრზე მიიღებს 60000-ს, მეორე კატეგორია 50000-ს თანაბრად თითოეულ წევრზე. მეორე კატეგორია 50000-ს, მესამე 40 და მეოთხე 30000-ს. გარდა ამისა შემოდის ბავშვის დანამატი, ანუ ნებისმიერ ოჯახში თითოეულ ბავშვზე სოციალური დახმარების გარდა კიდე დამატებით 10000-ს გადაიხდის სახელმწიფო. ბავშვის დანამატი მარტო 65000-ზე ქვევით, ვისაც ექნება კულა, იმათ არ ერგებათ. ბავშვის დანამატი უფრო გაიზარდა 65-დან 100000-ამდე, ვისაც ექნება სარეიტინგო ქულა, ის ოჯახებიც მიიღებენ ბავშვის დანამატს. უხეშადო რომ ვთქვათ, დაახლოებით რიცხვები არის შემდეგნაირი: დღეს ორი კატეგორია იღებს 57000-ამდე გვაქვს ორი ჯგუფი, რომლებიც იღებენ დახმარებას. 20 მსგავს დახმარება საშუალოდ არის ეს 50000-ი. ყველასთვის ერთი და იგივეა. 30000-ამდე, ვისაც ექნება ქულა, იმ ოჯახის საშუალო დახმარება გაორმაგდება, კიდე უფრო მეტი, ორჯერ და უფრო მეტად გაიზრდება. 30-დან 57000-ამდე ოჯახების საშუალო დახმარება დაახლოებით 65-დან დაახლოებით 230-ლარამდე ადის. ხოლო ის ოჯახები, რომლებიც საერთოდ არ იღებდნენ დღეის მდგომარეობით დახმარებას, თითოეულ წევრზე მიიღებენ 40000-ს და 30000-ს და იმათი საშუალო დახმარება არის სადღაც 100-დან 170-ლარამდე.
Kalbat Anomanina, Hirat Ertjerada Chesrule Bulisamusha, Ertjerada Mirebuli, Anasgaureba, Deboda Holme, Socialuri Dahmarebis, Mosnis Mizezida, Ambazidan, Beneficiaris, Amoardnis Mizezi. Es Amimartulebit to Ikneba, Suleba, Des Ertjerada Mirebuli, Shemusavali, Araisaheba, Ojaxe, the Shemdegertit Eli Aradailo de Bais, Ojahi, Motavian Gadamuts members. Վերգի պասոխոտ, բատորոն գայուզանք իտխազ է վերգի պասոխը, բան ու ռայիքն է բախալ մետոդոլոգիտ, անու ամծուչի ձոյլի մետոդոլոգիտ, մարդացրոցատվու ոջախի շեմուսավլեբի արի որասլարձ է մետի, չու են սաղագետո գվածությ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  Shetzkot as khoda, khela khod jahiz kadam mutsmebas gulis mob ses mkhalot. Shetzkot ak ide sva protsesia chventvis. Ხშირ შემთხვევაში თვითონ ოჯახს რომელსაც აყვალდებულება რომ გვაცნობოს მის შემოსავლების შესახებ უმეტეს შემთხვევაში ეს არ ხდება და ეს არის შემოსავლების სამსახურის ბაზიდან აღებული მონაცემები. დიახ, მე ვისაუბრე, როცა აგენტი როცა უფლებამოსილი წევრი აწერს ხელს ოჯახის დეკლარაციაზე, მას აცნობს აგენტი თავის ვალდებულებებს, ეს დღესაც ასეა ძველი მეთოდოლოგიით, ალბათ კიდევ უფრო დაიხვეწება ახალ მეთოდოლოგიაში და მაშინ უკვე ოჯახის უფლებამოსილი წევრი როცა ამას იღებს ამ ვალდებულებას, ანუ ის ვალდებულება რას ნიშნავს? Movie the თანამშრომლობა სააგენტო თანამშრომლობა უნდა იყოს ოჯახების მხრიდანაც სააგენტოსთან ოს ორ მხრივი უნდა იყოს ეს თანამშრომლობა აუცილებლად დღეს მდგომარეობით შემიძლია დავამატოთ რომ დღეს მდგომარეობით ოჯახებისგან პასუხისგებლობის გრძნობა არის ძალიან დაბალი ანუ ყველა ფაქტობრივად ყველა ფიქრობს რომ სახელმწიფო ვალდებულია ეს დახმარება მისცეს რა თქმა უნდა ვეთანხმები იმ კუთხით რომ სახელმწიფო რაღაც სახელმწიფო არის ვალდებული იზრუნოს სოციალურად დაუცველებზე ის იზრუნოს მაგრამ თვითონ სოციალურად დაუცველებმაც უნდა თავიანთი წილი ვალდებულებები შეასრულონ და ეს პასუხისგებლობა არის ძალიან დაბალი დღეს მდგომარეობით Uzravi koneba, zemam tkvi da ga imor uzravi koneba sarejtingo kulashi akhal metodologiye spikhetvit gatvalisnebuli ikneba sakhnavs sakhnavi mitsebits qolanairi qola mitsa ikneba gatvalisnebuli qola sekneba svada sva koeficienti da imis spikhetvit daitvleba kula anu ar gvinda chven ro dgeis dgomareobit sotsialur dakhmarebias vints igebs zalyan tsudi statistika gvak dasakhvebis kutkhit ukheshad ro vtkat da ჩვენი სააგენტო ახდენს სამუშაოების შეთავაზებასაც ნებისმიერი კატეგორიის ადამიანებისთვის, მათ შორის სოციალური დაუცველებისთვის და სოციალური დაუცველების კუთხით გვაქვს სტატისტიკა შემდეგი, რომ 1000 ადამიანს შევთავაზეთ სამუშაო რეალური სამუშაო თავისი ტერიტორიული ხელმისაწვდომობით და 1000 ადამიანიდან გასაუბრებაზე მივიდა მხოლოდ 11. ანუ 1%, 1.1%. ის რომ არ უნდათ რომ ამ ეს არ შემოსავლებში არ ჩანს და არც არსად. მეორე მიზეზი რა თქმა უნდა ის არის, რომ ეკონომიკური აქტივობა არის ნოლზე ფაქტობრივად დაყვანილი და ამ სოციალური დახმარება გვაყოფილდება. ამიტომ გვინდა რომ სტიმულიც მივცეთ ამ მოსახლეობას, რომ თვითონ შექმნან დოვლათი, შესაბამისად ის რომ ვიღაცას თქვა ორი სახლი აქვს და დაკეტილი აქვს ეს ორი სახლი, ან არ აქირავებს, ან მიწა კომუნალს არ ამუშავებს, ეს იმოქმედებს და ამიტომ ყველას უნდა ურჩიო, რომ თუ რაღაცა ქონება ეცადრონ, რომ ეს ქონება რაღაცნაირად ისე გამოიყენონ, რომ შემოსავალი მიიღონ ამ ქონებიდან. ბატონო გაიოზა, არ შემიძლია არ კითხოთ
ოპოზიციის მიერ, ანუ ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი წევრის მიერ გამართულ ბრიფინგთან დაკავშირებით, როგორც მოგეხსენება ზურაბ ჭიაბერაშვილმა გააკეთა განცხადება ამ ახალ მეთოდთან დაკავშირებით და თქვა, რომ ეს შეამცირებს სოციალურად დაუცველთა რაოდენობას და ფულად თანხის მიმღებ ოჯახებს საქართველოში და აისახება და დაარტყავს ყველაზე უფრო სოციალურად დაუცველებს, ესენი არიან პენსიონერები, მარტომცხოვრები, ოჯახები და მარტომცხოვრები მოხუცები და ასე შემდეგ. ამაზე რა კომენტარს გააკეთებთ და დავასრულოთ დაცემ? ამაზე არის კომენტარი ერთი, ეს არის არასწორი, ცრუ ინფორმაცია არის, იქიდან გამომდინარე, რომ ეს თვითონ ამბობენ, რომ ეს ინფორმაცია ყველაფერი აღებულია იუნისეფის და ჯანდაცვის სამინისტროს გაზიარებული ინფორმაციებიდან, სადაც ცალსახად შავი თეთრზე წერია, რომ ოჯახების რაოდენობა შემცირდება სავარაუდოდ, თუმცა მოსახლე ბენეფიციარების რაოდენობა გაიზრდება. ანუ როგორ შეიძლება კითხვა შეიძლება იყოს ის, რომ რატო არის ეს სხვაობა და შემდეგ მიიღონ პასუხი. ეს პასუხი მიღებული აქვს, ეს არის იქიდან გამომდინარე, რომ თვითონ გასაცემლების სისტემა იცვლება, ანუ თითოეულ წევრზე იქნება ერთი და იგივე თანხა 60 60 60 და დღეის გომარი. ანუ ოჯახების დაყოფა აღარ მოხდება? ხელოვნური დაყოფა აღარ მოხდება. თითოეულმა ჩვენი სააგენტოს თითოეულმა რაიონმა იცის, რომ ოჯახების ხელოვნური დაყოფა არის ყველაზე დიდი პრობლემა, იმიტომ რომ ძალიან ხშირია, ესე ვთქვათ, უბრალოდ ვთქვათ, ძალიან ხშირია. დღეის მდგომარეობით სოციალურ ბაზას რო შევხედოთ, სოციალური ბაზის მიხედვით ოჯახის საშუალო შემადგენლობა გაცილებით ნაკლებია ქვეყნის ქვეყნის მასშტაბით, მთელი მოსახლეობა რო ავიღოთ იმის საშუალო იმ ოჯახის საშუალო შემადგენლობაზე, ანუ სოციალური დაუცველთა ბაზაში ძალიან ბევრი არის ხელოვნურად დაყოფილი ერთწევრიანი ოჯახები. დიახ. და ქალბატონ მანამ დავასრულოთ და ბოლოს მინდა გკითხოთ, თქვენ როგორ ფიქრობთ, ბორჯომში რეალურად გაიზრდება სოციალური დახმარების მიმღებთა რიცხვი? აი ამ რა თქმა უნდა, ეკა რა თქმა უნდა გაიზრდება, სადაც ხედავთ ქულებთა ზედა ზღვარი საკმაოდ ზემოთ არის წასული, რომელიც დაფარავს უფრო მეტ ოჯახებს და უფრო მეტი ოჯახები მიიღებენ ფულად სოციალურ დახმარებებს. და გადამოწმებაც დაიწყება აპრილის თვიდან, ვერ გეტყვით ბატონო გაიოს, ალბათ თამინდ ეტაპობრივად მოხდება ძველი ოჯახების გადამოწმება, გადამავალი ეტაპი. ანუ მთავრობის მთავრობა მიიღო დადგენილება 31 დეკემბერს ამ მეთოდოლოგიის დამტკიცების შესახებ, სააგენტოს მიეცა სამთვიანი ვადა ტესტირებისთვის, ეს იანვარი, თებერვალი, მარტია. ამ ხნის განმავლობაში თითეული რაიონში ჩვენ მოვახდენთ სოციალგენტების დატრენინგებას, გადამზადებას. ანუ სადღაც თებერვლიდან ეს გადამზადებული, თებერვლის შუა რიცხვებიდან გადამზადებული სოციალგენტები დაიწყებენ უკვე ამ ახალი მეთოდოლოგიის მიხედვითაც შეფასებას, რომ ნახოთ, რომ რაიმე ხარვეზი არ იყოს გაპარული ამ მეთოდოლოგიაში, ამ ახალ ფორმულაში და ამ ხარვეზების გასწორებისთვის ჩვენ გვექნება, თუ აღმოჩნდა ესეთი, რა თქმა უნდა, გვექნება მარტის თვე. თუ არ აღმოჩნდა არანაირი ხარვეზი, მთავრობის დადგენილება უფლებას გვაძლევს, რომ სამი თვე ვიყოთ ტესტირების რეჟიმში. თუ ეს ხარვეზები არ აღმოჩნდა, შესაძლებელი იქნება, რომ თქვა 1 მარტიდან ან 15 მარტიდან უკვე დაიწყოთ და არ დაველოდოთ 1 აპრილს. 1 აპრილი არის ყველაზე შორი დედლაინი, ესე ვთქვა. გასაგებია. შენ თვის იქნება იმ დროზე, რომ ასე. კი ბატონო, ამ სამთვის გადმოლობაში ქვეყნებმა მოვიდეს, თუ ისე მომა როგორ ადრე მოდიოდნენ, მიდიოდნენ და ტყილა ლაპარაკობდნენ, რა მინდა? აი როგორც სააგენტოს ხელმძღვანელი გვპირდება, როგორც ადრე იყო, ისე აღარ იქნება და იმედია თქვენ დახმარება დაგენიშნებათ. სულ ასე არის, მოდიან ჩემთან და მიდიან, ასე არის, ასე არის. შენ არ გააკეთებს, არ გეტყვი თბილისის ხაიდან იცის, რომ ჩემთან რა დგომარებაში ვარ? ჩვენ კიდევ აუცილებლად გადავამოწმებთ, თქვენ მიიღებთ თუ არა ამ დახმარებას მომავალი სამი თვის განმავლობაში. მაყურებელს მინდა შევახსენო, რომ სოციალურად დაუცველთაც არაიციგო ქულების დათვლის ახალ სისტემაზე ვსაუბრობდით დღეს. დიდი მადლობა სტუმრებს გადაცემაში მონაწილეობისთვის. მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, ნახვამდის. გამოცხადებოდეთ.